Ღიანემ რეპეტიცია მჩაიარა. წინებთან შედარები უფრო სერიოზულ, ასე ვთქვათ, ნოტაზე ვიყავით. რატომ? წინაზე რაღაცებზე უფრო მეტად ხალისობდით, რაღაცებზე უფრო მეტად გადართულები ვიყავით. მაგრამ ხა თვითონ მოახლოვდა ეს, ასე ვთქვათ, ლაივის დღე და ცოტა ამ ტექნიკურ მასაკითხებს მეტად შეგვაწუხა. ანუ შენ გონია ნერვიულობ? არა. მე არ ნერვიულობ, საერთოდ. A little party never killed nobody. Right here, right now is all we got. Ooh, yeah. A little party never killed nobody. So we gon' dance until we drop. Goddamn! Kai, it's here my interests. Ori sitwa. Tkui chemze, ai rogori partneri var. Metqoni. ორი სიტყვით თქვათ? ხო. Ну, рахат ძალიან სასწაული. ძალიან გამიმართლა მაგაში. პირიქში, იმიტომ რომ რეპეტიციები ძალიან ხალისიანად მიმდინარეობს და ეს მიხარია ყოველი მოსვლა. მიხოთ იმის რომ დილით გვაქვს ჩვენ რეპეტიციები და დილით ადგომაზე ცოტა პრობლემები მაქვს, მაინც მიხარია რომ ნანასთან მოვდივარ, იმიტომ რომ დილა იწყება კარგად. რა თქვა, ყველაფერი თქვა უკვე. ერთი რა მაინტერესებს, აი ეს ყველაფერი თავიდან ოღონდ სიმართლე. როგორ თავიდან? იმიტომ რომ სულ ხუმრობთ. Ну ისიც რა. დილიდან, ანუ ხუმრობა გვეწყება 10 საათზე. ერთ კვირაში ალბათ ცხონერა თავჭიჭიკდებით კიდე. თავიდან ძალიან მორიდებულები ვიყავით, ეს თქვენობით მელაპარაკებოდა. და გული მისკდებოდა, როგორ უნდა ვიცეკო. If you're blue and you don't know where to go to, why don't you go where fashion sits? Put on a red. პირველი ცეკვა არჩეულია კვიქსტები, ეს არის ევროპული ცეკვების პროგრამიდან ყველაზე ენერგიული და ხალისიანი ცეკვა. მე მგონი ქორეოგრაფებმა სწორედ შეურჩიეს ნანას მისი ჩემ ხასიათს გამომდინარე. სამი წერტილია ეგეთი თემ მონახაში. ჩამიშვი ხო? ეგრევე ჩამიშვი ხო? ჩემი ბიჭი. ჯიგა. Put on a ring.